raube dureba. Oric vira arcerti contracti erga cu pormebia. Schoasa mușa o homar vezebot. Gartopilis gapt clazera situit. Ceneri, me clienti var. Ar șeizleba client stova. Guizdov, picro perti ragaț vergaige. Clienti arisa damiani, vinți imași rasați moiș mars pulsihtis. Cen clienti arhar, cen paraziti har. Isav shaurat opas makeneb. Tutu picro brom minda gari bidavadum opeviko. Daram didari da jan mortali. Cen avad arhar? Ara avad var. Avad var damași damna shave shen har. Mudmi odam sakvai durob. Chveni megobrobis khatrit mitkhali ravkna. Kontraktebi tsiden artsuiva. Cara, care ca modit? Ic. Es ce se niște avia. Ce hederam hela? Luis de Israelis. Es armusavlet istuis damakhasietebeli tipi uri sapreni khomaldia. Ce credeți că corațuia? Es kimonoa? Also, ich weiß. Nu tu Charles zemo dank aba unda gecoas, da es magaria mașin me arvici. Ich grüße. Moge salmebit sastumros pinadrebo. Da e gazapulis niama qavilebis 1000 surnelovani purtseli mogidanot. Eba momecit gagecnot. Mexi vayum kvia. Ketili igos tkeni mobteneba tavernashi. Khrutuna drakoni. Mikharia tkeni nakhva zinzanzun. Me jenelini var am tavernas diesakhlesi. Es chebi shveliya zasa. Und die beiden. Eseniki. Klientebi. Ai khedav. Zvirpaso kalbatono mashin meshe gamchniet rom silamazis megobari khart. Ai shekhedet. Umaglesi kharisxis produktsia. Martelia, ძალიან სასია მომნო სურნელი აქვს. Სპეციალურად თქვენთვის მთელი კომპლექტი სულ რაღაც 10000 გინიათ. რა? 10000 ამაში? იდიოტი უნდა იყო რომ სუნამოში ამდენი ფული გადაიხადო. მოსი ეს თქვენი საფრენი ხომ ავია? ხედულობაში ეს მშვენიერი პრინავი პრინცესა გაქვთ? მოგწონთ? Tia, ეს ჩემია. Რა თქმა უნდა, ეს საფრენი მანქანა. Sir Johnson-ით, მაგრამ ბევრად დიდია და მისი მართვაც ადვილი არ არის. Entschuldigt, so. ის შორმანძილებზე საფრენა და აგატვლილი. შორეულ კუნძულზე მივფრინავდი, მაგრამ სამწუხაროდ დრაკონი დაგვესხა თავს. ვინც მაღალდა ყველა დავკარგე. ახალ ხალხს ვეძებ. ვინც ჩემი ხომალდის დაცვას შეძლებს. როგორც კი დაგინახეთ, მივხვდი რომ შევთანხმდებოდით. გაგიმართლათ. მე და ჩემი კომპანიონი საუკეთესო დრაკონებზე მონადირეები ვართ. ეგ მართალია. ადგილობრივი ვარსლოვები არიან. Also gut. Am Drakonis gamo imdeni dro davkarge. Zu viel wertvolle Zeit verloren. Perfekt. Shesanishnavia mashin kheli moazret ak ik da ak. Pativtsemulo monadireebo, neba momecit, chemi pativtsemuli ekipaji tsarmogidginot. Batoni bolo da Piniu. Und Piniu. Kven Hektori khart. Khengi Piniu. მალე დაბრუნდით. არ დაგავიწყდეთ ჯიბეები ოქროთი უნდა გქონდეთ სავსე. აქ ყველაფერი ძალიან ძვირფასია. ეს ჩემი კაბინეტია, რომელიც საკუთარი ხელით მაქვს მორთული. აკი ძალიან ძვირფასი ტვირთია. არ არის საჭირო იმის შეხსენება, რომ ეს ყველაფერი ძალიან ძვირია. არ არის საჭირო. სამობრძანდით ბატონო ლინჩუ, ექსკურსია ჯერ არ დამთავრებულა. ჩემს ხომალდს კარგად უნდა იცნობდეთ იმისთვის, რომ მისი დაცვა შეძლოთ. ახლა სამანქანო ნაწილში ვართ. მინდა ტექნოლოგიას დააკვირდეთ და ისიანოვნოთ. რა თქმა უნდა, ლამაზია. მარტივი სატერფულებიანი სისტემაა.
და ბოლოს ეს მფრინავი პრინცესას სამართავის აჭია. მასში უზარმაზარი თანხა გადავიხადე. ცოტა მოძველებულია, მაგრამ ფუნქციური. რა თქმა უნდა, მფრინავი პრინცესა რომ მართო პროფესიონალი უნდა იყო. პატივცემლო გვიზდო, ამის მართვა საპნის კოლოფის მართვა არ გეგონოთ. კარგი, ამით ექსკურსიას დავამთავრებ. რომ არი ფიქრობთ რომ ვტრავახობ? Rasam bot. Chven vitit rom aseti arkhat. Pativtsemlo zingzanzum. Didi madloba. Kveqopa laparagi. Druagzas gavodget. Biniu, Hektori ძალიან ღონიერია. Hektor, Biniu ძალიან ღონიერია. Ei, თქვენ უსაქმურებო, მანდრას აკეთებთ. სიჩქარეს ვკარგავთ. Sapnis kolopi. Bin vgoni vart. Es ძალიან ძვირფასი ტვირთია. მასში მთელი ქონება გადავიხადე. ნამდვილი მოლაყბეა. როგორი ტრაბახა. უკვეხალში ამოვიდა. ურსნობ თითქოს აქ კიდე ვიღაც უნდა იყოს. მე კი შენს არ ყოფნას. ხომ კარგად ხარ? რაღაცას ურსნობ. თითქოს ვიღაც იტანჯება. რაღაცის ძალიან ეშინია. სნაურია. კარგი ერთი. დრაკონი უნდა ვეძებოთ. იმედი მაქვს გემის კაპიტანი ისეთივე მამაც იქნება, როგორიც თვითგან ყოფილი. რაღაცველური, მაგრამ კეთილშობილი. დამშვიდი, ლინჩუ. სანერვიულ არაფერია. ხელთ შესანიშნავი კონტრაქტი გვაქვს და უფასო მგზავრობა. ღმერთო, ეს რა გზით წამოვედით? ნუ თუ ასეთი აუცილებელი იყო, ტალახის გუნდები გამოგვევლო. ეს უმოკლესი გზა, ჩვენ კი გვეჩქარება. მე კი არ მსურს კონძულის დამტრობებში დავიმარხო. ჩემი გამოცდილების თანახმად, ეს არც ისე უსაფრთხოა. ნამდვილ მფრინავს არაფერს ეშინია. ასე რომ მიყურეთ და ისწავლეთ. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ რა ხელავთ? თქვენ მე დრაკონებისგან დასაცავად ამიქირავეთ. და რა გიგანტური? არ გაგვიმართლა. მომწყდით თავიდან. როგორც კენებოთ, მე სულ არ მადარდებს. ეს კომპასია. სიჩქარეს მოუმატეთ. უსაქმურებო. სატერფულები ატრიალეთ. გასაგებია. თქვენ რა გზის გაგრძელებას მაინც აპირებთ? საქმე პროფესიონალებს მიანდეთ. არაფერი გვეშველება. მოიცადეთ. ეს კონსული მეცნობა. მე მგონი აქ უკვე ვიყავით. დიახ, დიახ. ძალზედ პროფესიონალურია. შესანიშნავად დავდივარ წრეზე. ხომალდი გააჩერეთ. რა ხდება? ნუ თუ ორიენტირი დავკარგეთ. კაპიტანო. ეს ყველაფერი თქვენი ბრალია. ამდენი ლაყბობის გამო კონცენტრაცია დავკარგე. მე მხოლოდ ვდგავარ და ვსწავლობ. პატივცემლო მფრინავო. მხოლოდ ვუყურებ. აი ასე. ეს დახმარება შეუძლია. არა, სატერფულები დაატრიალეთ. რატომ გავჩერდით? ლინჩუ არ დაიჯერებ, მაგრამ დავიკარგეთ. გარდა ამისა საჭედაზიანდა და მალე კონძულის დამტრობები ბოლოს მოგვიღებს. მოკლედ ყველაფერი კარგად არის. სრული ბედნიერებისთვის დრაკონის თავდასხმა გვაკლია. ეს რა იყო? ოღონდ დრაკონი არა, ღმერთო. უცნაურია. დრაკონები ეს სახეობა როგორც წესი აგრესიული არ არის. აგრესიულია თუ არა, აშკარად თავდასხმას აპირებს. მე ფულს მათგან დაცვაში გიხდით. საქმეს მიხედეთ. ჰექტორ ლინჩ უსწრაფად სერჯონსზე დასხედით. ახლა ვნახოთ სერჯონსის საპნის კოლოფია თუ არა. ფრთხილად გვიზდო. ერთის ნაკლები.
زد عریس. باز از ابرون دبید. کاوی مرجوید. Ramdenime akrobatuli numeri da dragonebi davamartshet. Qvelaze magrebi vart. Gotcha, gotcha. Linchukvisdo, chemze udidesi shtabeshteleba moaghtinet. Araperia chventi chovlebrivi ambavi eradgan professionalebi vart. Fachman ist Fachman. Isinim kholot samni iqnen. Batanobalo, gasang zavreblad moem zadet. Srapat. Am parfümer sami khedet. Der Parfümeur, hä? Da gehmarot. Minde daurtsmnde rom tvirti ardazianebola. Sul es aris. Didi madloba, magram es tken ar gekhebat. Gembanze mebzandit. Tkens megobars albat dakhmareba shirdeba. Quisdo, schickes Leon Dragonebis Sachep. Chota meti sheitqo. Wieso willst du wissen? Kinder Geigo macht es usti adglisa daris? Kargi. Hast du doch vorhin schon gesehen, oder? Also, Brod ma interessebs Rodis brasdebian khome. Na ja, aber Ki magram taws rom dagveshas. Es informatsia rashi gamogvadgeba. Tja, dann wissen. Taudas quis mizese gvetsodineba. Hör zu, Herr Bolo. Mr. Bolo, khamdeba toki moamzadet. Չեսանիշնավիա, սուստա դիսարի ստացուկ չիրդեպա. Հոգործիք նետ ասունի մասմով ախերխերդ. Es rasonia vinme mi banava? Zuir pasok vizdo. Am kvavils magnatumi ezodeba, gamoircheva zlieri aromatit. Ta gamajansagebeli tvisebit. Ase tesis ulelebi ar maintereseps. Amdeni mshaoba agar shemizlia. Drakoni romelits gaintereseba Zhao Paoa. Martali khare adamianebs tavs arastros esmis. Zogorchans Zhao Pao, chveni kapitnis martvis stilma gaagiziana. Ragaz sizi davs chvensken da agressius khdis. Sheizleba gadaighala da ase gamokhatavs. Diese drei wütenden Stachel. Ganris rebuli barbagebi tavs mesqian. Chems tavs utkhari. Kris da shen kho mamatsi da professionali khar metki. Moklet shedevaze gadavedi. Rotsa churzmis retskhos gavaleben. Enit ki ara tqnit unda garetskho. Ase upro vektoria. Me qovaltvis ase vretskha. Wo waren wir stehen? Ukan arda vekhie. Ja, ich ziehe. Ganris rebul barbags pirdapir tualebshi vuqurebdi. Auf den wütenden Stachelrücken gerichtet. Wis da zalien sasatsivoa. Ciao, Geschichte. Kwani istoria zalien shtambechtavia, tuntsa tskhovrebashi gatslebit uaresi khibatebits arsebobs. Promlistvisats mamatsats shamikhedavs tualebshi. Doch mutig tat ich. Ach so seltral giganturi dragoni dagves khatavs. Magari fantaziorebi arian. Meore dres kide upro sashineli dragoni dames khatavs. Dragonebs nervoba zalien saintereso sakmia. Gvisdos uqvars istoriebis moqova. Qovotvis tavis gmirobebzi arkhveba. Sogjer misi megobrebis mamatsoba. Da sizlires axsendeba kholme. Der. Magram am profesias didi energias chirdeba. Das Leben als Zalien male iglebi. Lustig. Es ist in Asier aris. Mr. Bolo. Was utshi radevs? Swada swa essensiebi da sunamoebia. Ganzakotrebuli araperi. Wieso da? Maschin chaketeli ratom aris. Imitom rom zogi erti essensia sinazlis mimart mkrznobi aria.
Ihr erlebt Gwisdos historiis mosmena khomarsurt. Ja, Gwisdo zalian kargi monadirea. Chven ukve didi khani ertad nadirobt da minda gitkhrat rom drakonebi zogjer zalian brastebian. Ja, und dieser Magalitat is drakonebi romlebit chven dagvesqnen. Adamianebs rogor tsesi arerchian. Sind normalerweise absolut friedlich. Balinchu. Dragonebis siakhlobes gznob. Ganz akhlos arian. Was, ihr könnt schon shegizliat matis siakhlobe igriznot? Ja. Diach. Und schon seit Es dragoni zalian ketelshobilia. Davidanme amas ugznobdi. Linchu. Minda ragats giambot. Im dakhurul qutshi. Dragonebi brundebian. Benio, saterpulebi atriale. Khmerto ver gavekcevit. Gavekcevit. Akhla shtorms shevaparebt tavs da ver dagvinakhaven. Nu gelavt. Rasisulelia, drakonebs ratom gamovekhezit, tu mains shtormi mogviqebs bolos. Ich bitte. Gwisdo, tken nairi piloti meti simamatsit unda gamoirchaodes. Gamagrdit, gamagrdit. Vardebit. Tavaria rom bargi ar dazaralebula. Khomaldi unda shevaketot. Me da bolo sahaero burs mevkhedavt. Tken ki narchenebi shiagrovet. Sadgas akunda iqaros. Tsamodi bolo. Ninchu, chven kham monadireebi vart. Daramushebi, gadasakhadi khom ar gavuzardot. Amas shekhede. Heiliges Drama. Merto, es kham dedopali Zalpaoa. Matisi tsminde. Ai raton gvesqnia dragonebi. Dedoplis gadarchenasurt. Amdeni khans mandras aketebt. Sakmes mikhedet tu sheizleba. Gitqvebi ak chven unda davsvat. Chveni kontrakti tqvebis gadaqvanas aritvalisineps. Es drakonis ninjara, romelits me zalian didar adamianad makcevs. Tkven ki bunebrevia tkveni damsakhurebuli tsili gekutnit. Tu damekhmarebit, ratkma unda. Ris gaketebas apirebt. Vapirebt rom misgan sitxe amoviqo, romelits unikaluria tavisi tvisebebit. Shemde gadavamushao. Ta misgan sunamo davamsado. Es sunamo zalian zviri egireba. Qvelgan gaiqideba. Titol kunzulze. Undidresi adamiani viknebi. Tkveni sakceli qvelanair sazgrobtsdeba. Tsamodi gvisdo mivdivart. Imagram chemi kontrakti? Tsarmodgenili riskebis saputzvolze kontrakti anulirebulia, tumsa nazgaurebas to gadavkhedat sheizleba davchet kidets. Gvisdo me ak arapes didebit ar davchebi. Zarmatebas gisurvat. Namdulad gamogadgebat. Chvidobit. Momenatrebi. Wieder sehen. Mach gut. Elendes. Khmerto rogori briqve unda iqo rom aset shemosavlian kontraktze uari tkva. Anazgaurebis momatebaze titkmis movelaparake. Dragonebi. Die kann ihr das hier wieder mit Mosazebnat. Tansruliat da utsvelebi arian. Sabralo Pinio. Martalia, sudad moitsnen, magram aset bets arimsakhureben. Gut. Rogorc qovotvis isev samqare unda gadavarchino. Rodemde sheizleba. Hallo. Rame moi mokmedet. Ra gavaketot. Wir sind verloren. Davixet. Nu gelavt, mavdi vart.
Also ich muss sagen, für einen Fuchs. Dragonebze monadiris kvalobaze sakmaot male gamoitishet brzolas. Mindoza darzmnebuli qavi rom araperi dagishavdat. Srapat, dedopali unda gavatavisupot. Es chveni ertadertis shansia. Rasaketabt. Chemi nijara, chemi zvirpasi nijara. Shetsqidet. Tkhovt. Ninchok tkhilat, dragonebi. Мадлоба гмерц ყველაფერი დასრულდა. Ма თქვენ დაგინდეს. Хаптан. დიდი მადლობა მეგობრებო. თქვენ რომ არა არ ვიცი რა დაგემართებოდა. ამიერიდან სუნამოს მხოლოდ ორქიდეებისგან დავამზადებ. შედარებით იაფია, მაგრამ ჯობია დრაკონები პროფესიონალებს მივანდო. Überlasse ich die Drachen. Хмасея. Zuständigen Fachleuten. Kollegi. მეგობარო ძალიან მომინატრები. Расашинелеба. Фици. Запри ароматი აქვს. Მაგრამ ეს სითხე ყველა საჭირო ინგრედიენტს შეიცავს. უმაღლესი კლასის სუნამოს დასამზადებლად. ამას თქვენ ვერასდროს გაიგებთ. Savaraudet des aromati mtels tves gastans. Imedi moks miechvevit.